დაღის სხვა სიახლეები გუშინ პარლამენტის შენობიდან მუშა გადმოვარდა, რომელიც მინების დამწებების სამუშაოებს ასრულებდა. მშენებარე პარლამენტის და საავადმყოფოს პრესსამსახურში შავგულიძის გადმოვარდის ამბავს კატეგორიულად უარყოფენ, თუმცა ინფოცხრის გადამღებმა ჯგუფმა გიორგი შავგულიძესთან ინტერვიუს ჩაწერა მოახერხა. დაზარალებული ყვება, რომ მუშაობისას თოკიც დამჭერდი გასრიალდა და ჩამოვარდნა სწორედ ამის ამან გამოიწვია. როგორც გაირკვა, 21 წლის გიორგი შავგულიძე კარგი მუშაობისთვის პრეზიდენტის მიერ ღირსების ორდენით არის დაჯილდოებული. პასუხისმგებელი პირი მინდა, რომელიც გამესაუბრება და ამიხსნის სიტუაციას. ანუ რომელსაც გადმოვარდა პარლამენტიდან მუშა და რა მოხდა ზოგადად? თათბირზე არიან? ანუ ვიშეულია. ის დამთავრდება თათბირი, არ ვიცი. ბატონო, ანუ თქვენ შეგიძლიათ დამიდასტუროთ ინფორმაცია, რომ ეს გადმოვარდა? მე დაგიდასტურებთ, არ ვიცი. აღნიშნულია აქტივობა და შემოყვანილი პაციენტის შესახებ რეალურად ინფორმაცია არაა.